სოციალურად დაუცველ და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დევნილებს ჰუმანიტარული ტვირთი გადასცა ტოლთა და განსახლების სამინისტრომ. ტვირთი, რომელიც სამინისტრომ კომპანია ჰიპისგან უკვე მესამედ მიიღო ოთხ ქალაქში: თბილისში, ზუგდიდში, ქუთაისსა და გორში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულებს გადაეცათ. ქუთაისში და გორში მასალები კლინიკებს მისცეს, სადაც დევნილებს უფასო სამედიცინო დახმარებასაც გაუწევენ. ჰუმანიტარულ ტვირთში შედის, ესე იგი, სავარძლები უნარშეზღუდული პირებისათვის, ყავარჯნები, ტანსაცმელი, საყოფაცხოვრებო ნივთები და სხვა აუცილებელი ყოველდღიური მოხმარების ნივთები. გაფორმებული ურთიერთშეთანხმების მემორანდუმის ფარგლებში სამინისტრომ ჰუმანიტარული ტვირთი, კერძოდ მრავალფუნქციონალური საწოლები ქუთაისში და გორში გადასცა სამედიცინო კლინიკებს და ეს კლინიკები შემდგომში დევნილებს გაუწევენ უფასო მომსახურეობას. კარგი პროექტის განხორციელება დაიწყო დევნილთა და გასახლების სამინისტრომ. სამედიცინო კლინიკებთან მოლაპარაკების შედეგად უზრუნველყოფს გარკვეულწილად სამედიცინო აპარატურის შემოტანას, სამედიცინო ავეჯის შემოტანას, რომელიც ეს უსასყიდლოდ გადაეცემა სამედიცინო დაწესებულებებს, რაც თავად კლინიკებს მიცემს შესაძლებლობას ადეკვატური სამედიცინო სერვისი უფრო გაიაფებულ ფასებში მიაწოდოს დევნილ მოსახლეობას.